Devo prendere da fare, va mai interessante su cargatismo, ma non sarebbe chatci, e tu chat, solo per ricaricare, grazie. Non sarebbe chatci, dopo questo mi scarica, ma da tu chat, grazie, solo per ricaricare. Ari, smettimi, ma... Pergavi, ma che smetti? Mi sento una cosa da dire. Non è che si dice, ma carga che smetti, mi fa dare un po' di giorni da te, ma se tu hai una presentazione, Mega Flower, Leva Stiharulidze, compagnia Skyward Communities, Swilling Investorita, speakeri. Sana mușoa o temă de gada video de, dar am mișnă o întreabă de cuțină zi și am mocnauzut, mi da ce am să gada ce mi tau. Anu, var umă glesica ne trebuit, var mi zan da sacul, da mi zan strapul adamieni, dar o ceasacilor, ceasacilor cu zeu pe duhovne, tihans arva ovne, primat duze, da, ceasacilor dros, im ceasacilor matare bolșe pe duhovne, da, amitim didi madloveli var, ro, upari, da, sam paru mizami, samas pala fers. Ase mokti kompanie Skyway și. Da, compania Skyway, პირველად, როცა შემომეთავაზა, დიდხანს არ მეფიქრია, როცა გადავხედე რა მასშტაბებზე იყო ლაპარაკი, და რა იყო ეს და რა დიდი მნიშვნელოვანი იყო დღესდღეობით ეს პროექტი, გადაწყვეტილება ძალიან მალე მივიღე, ძალიან სწრაფად მივიღე და გავხდი მსხვილი ინვესტორი. და რა არის ახლა კომპანია Skyway? რას ფლობს? რა შემოთავაზებები აქვს ადამიანებთან და რა სარგებელი შეუძლია მისცეს მან ადამიანებს? დავითხოვთ იქიდან, რომ სამყაროში ყოველთვის რაღაცა რაღაცის გამო ხდება და მოდი დავითხოვთ იქიდან, რომ როცა ერთი საუკუნის უკან, ერთმა რუსმა მხატვარმა დახატა ნახატთა სერია, სადაც მან სამყარო აბსოლუტურად სხვა თვალში წარმოიდგინა. ნახეთ, მან წარმოიდგინა, რომ აი ხედავთ ჰაერში მიწის ზემოთ ასული ტრანსპორტი და საჭიროებაც იქნებოდა. მან ჩათვალა, რომ ისე გადაიქცევოდა და ამიტომ რომ საერში წვენა აუცილებელი გახდებოდა. და მან აი შექმნა ნახატთა სერია. ამ ნახატში უშუალოდ ჩანს იმ პერიოდის ტრანსპორტი და ხედავთ თქვენ დღევანდელი გადასახედიდან ეს ტრანსპორტი ჩვენთვის ანტიკათა, ასე ვთქვათ, ანტიკურ ეპოქას ეკუთვნის უკვე და ძალიან მოძველებულია. არადა იმ პერიოდისთვის ეს თანამედროვე ტრანსპორტი იყო და მან წარმოიდგინა, რომ იმ პერიოდში უკვე გაუსწრო მოვლენებს წინ და მან წარმოიდგინა აი ცაში აჭრილი ტრანსპორტის გზები, სატრანსპორტო გზები და ეს უშუალოდ სადგურია, ასე ვთქვათ, ამ სატრანსპორტო გზები და ხედავთ თქვენ რამდენი გზა გამოდის აქედან. მან პერიოდში ნამდვილად ფანტასტიკური იყო ეს ყველაფერი. ეს ის პერიოდია, როცა კიდევ თვითონ არსებობს, არც ის თანამედროვე ტრანსპორტი არსებობს, რაც დღესაც აქვს. მხოლოდ იყო იმ პერიოდში, აი ხედავთ, კონკა იყო იმ პერიოდში, იყო ტროლეიბუსი, ტრამვაი და აი ეს აი ხედავთ მარხილითაც კი დადის ხალხი იმ პერიოდში. მაგრამ ნახეთ, მან პერიოდს გაუსწრო, მაგრამ ძალიან დიდი ხნით არა, წარმოიდგინეთ 10 წელიწადში ეს უკვე შესაძლებელი იყო. და აი კიდევ ერთ მის ნახატში მოგთავაზეთ, ხედავთ როგორ აქვს მას წარმოდგენილი ეს ყველაფერი და იმ პერიოდში ნამდვილად ვერავინ აღიქვამდა ამას, რომ ეს ნამდვილად შესაძლებელი იქნებოდა და ხედავთ რა გვაქვს დღეს. აი ხედავთ დღეს თურმე ეს აუცილებლობა წარმოადგენს. ხედავთ აქ ნახეთ რამდენი საგზაო ხაზია, ასე ვთქვათ, ამის დათვლაზე თვალიც კი გეტკინება ადამიანს. მე მართალი გითხრათ, მოვინდა ამის დათვლა და მე მივანებდი თავი იმდენად დიდია და მასშტაბით ნახეთ რამდენია გადატვირთულია გზები, არ ნახეთ კლიმატი რა მდგომარეობაშია, გამონაბოლქვი და დედამიწა აბსოლუტურად დაძიძვდა. ეს პრობლემა შეეხება არამარტო გზებს, სატრანსპორტო გზებს, ამავე დროს პორტებს. ხედავთ თქვენ აი ტრანსპორტი როგორ ეს ანუ ტვირთი როგორ არის
დასაწყობებული და ეს ტვირთი რომ მივიდეს ადრესატამ მეთქვეები სჭირდება მას, რომ განთავისუფლდეს ადგილი და აქ ახალმა ტვირთმა დაიკავოს ის ადგილი. ამიტომ ეს მეტად მნიშვნელოვანი იყო და აი მე მინდა ხაზი გაუსვა აი იმ პრობლემებს, რაც დედამიწაზე დღესდღეობით არსებობს, ის რომ ხან გაჩვენეთ სლაიდში, გზები ძალიან გადატვირთულია და არ არსებობს არანაირი უსაფრთხოების ზონები. მინდა აქ აღნიშნო, რომ 1 წლის მანძილზე ანუ 1,5 მილიონი ადამიანი იღუპება საგზაო შემთხვევებში, ფრენების დროს. აი წარმოიდგინეთ თქვენ ეს ყველა საგზაო შემთხვევა პრინციპში, ყველა ამ შემთხვევის დროს წელიწადში 1,5 მილიონი ადამიანი მარტო ამ შემთხვევებით იღუპება. და უსაფრთხოების ზონების დაუცველობა. აი ხედავთ, თქვენ კიდევ ადამიანი შეიჭრა ბუნებაში და დაიწყო გზების მშენებლობა ისეთ ადგილებზე, სადაც ეს ნამდვილად მიუღებელი და დაუშვებელი იყო, მაგრამ მოთხოვნაც იმდენი იყო, აქ საჭიროა გზა, ხალხს სჭირდება მოძრაობა, გზები სჭირდება და მაგრამ ნახეთ, შეიჭრა ბუნებაში ადამიანი, ეს არის უდაბნო და თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ უდაბნოს ქარები და უდაბნოს ქარები როცა ამოვარდება, ხედავთ ამას, ამის გაწმენდეს თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი ეკონომიური და ფინანსური შესაძლებლობები სჭირდება, რომ ეს გზა ისევ გაიძინოს და არავის არ აქვს იმის გარანტია, რომ რაღაც პატარა ხანში ისევ ქარი არ ამოვარდება და იგივე მდგომარეობა არ შეიქმნება. აი ხედავთ კიდევ, ბუნებას თავისი კანონი აქვს, ადამიანის კანონებს ის არ ეკვალიფიკებს და არ ექვემდებარება და ისე ადგილებზე დაიწყო ადამიანმა ხიდების მშენებლობა, სადაც აი ხედავთ თქვენ რამ მდგომარეობა ხიდი ჩავარდნილია და იგივე შეეხება ქარბუქებსაც და ყველა აი იმ სიტუაციებს, რაც დღესდღეობით ნამდვილად ხდება დედამიწაზე. ეს არ არის უცხო, ყველა ვიცით, ეს ჩვენა ყოველდღიურ ცხოვრებაში ხედავთ, გამონაბოლქვი აირები და ოზონის შრე იმდენად დაპატარავდა, რომ არა COVID ინფექცია დადებითი უარყოფითი დადებითი უნდა მიყოთ ჩვენ და გამოდის კიდეც ასე. აი ამ COVID-ის პერიოდში ისე დაიხურა ეს ქარხნები და ფაბრიკები, რომ აი ოზონის შრე რომ გარღვეული იყო, თან შეერთება დაიწყო. აქ ხედავთ ჩვენ ნავთობი როგორ ჩაედინება მდინარეებში, ტბებში, ზღვებში და ხედავთ თქვენ იქ არსებული ცხოველთა სამყარო როგორ ნადგურდება, ანუ ფლორა და ფაუნა. აი ეს კიდევ არის ერთ-ერთი ტრანსპორტი, ეს პირველადი ტრანსპორტი, ანუ ორთქმავალი, რომელიც ქვანახშირზე მუშაობდა და ძალიან დიდი რაოდენობით ნახეთ როგორ ნახშირზეს გამოყოფს, მაგრამ დღევანდელ სიტუაციიდან თუ შევადარებთ, ეკოლოგიურად ეს პერიოდი ბევრად განსხვავდება დღევანდელი დღის პერიოდისგან, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ამ გამონაბოლქვს ასე ვერ ვხედავთ, მაგრამ ის გამონაბოლქვი, რომელიც ქარხნებიდან და ფაბრიკებიდან ამოდის, უშუალოდ არღვევს ოზონის შრეს. ანუ დღესდღეობით გვაქვს 4 მოცემულობა. ეს არის გადატვირთული ტრასები, ეს არის დაუცველობა, არ არსებობს დაცვის შესაძლებლობა, დაბინძურებული გარემო და ენერგიის ამავე დროს დიდი ხარჯი. ხედავთ, თქვენ აქ ძველი პირველი ორთქმავალია და აი გასული საუკუნის თანამედროვე, ასე ვთქვათ, ელექტრომავალი, რომელიც მიდის თავის როლსებზე, მაგრამ იმდენად დიდ ელექტროენერგიას მოიხმარს, ამბობენ კიდეც, რომ ამაში ჩაჯდომას, აი ამ ტრანსპორტში ჩაჯდომას, თვითმფრინავში ჩაჯდომას ჯობიაო, იმდენად ძვირადღირებულია ამ ტრანსპორტში ჩაჯდომაო. აი გასულ საუკუნეში სხვადასხვა მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ბევრი სიტუაციები აღმოჩნდა ისეთი, რომ ადამიანებს უნდათ რაღაც შეექმნათ, ნახეთ, არც ის კიდეც მიწისზემო დაიხიდი, რომელიც მოძრავს ტრანსპორტს, მაგრამ აქ განსაკუთრებული არაფერი არ შეცვლა, ადგილის განსაკუთრებულად დიდი უჭირავს, თვითონ ამ კონსტრუქციის აგებასაც ძალიან დიდი ფინანსი სჭირდება და ის რომ აქ ელექტროენერგიას ეს დიდი რაოდენობით მოიხმარს, ანუ და აქ რომ ელექტროენერგია გავიდეს და მოძრაოს ტრანსპორტმა, ამისთვის არსებობს ატომური გიგანტური რეაქტორები, სადაც გამოიმუშავებენ ამ ენერგიას და თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, ატომური ეს სადაც გამოიმუშავდება ელექტროენერგია, რომ რამდენად საზიანო დედამიწისთვის და რამდენად საზიანოა ადამიანის სისხლისთვის, თუ გინდათ გავხსენოთ უახლოესი
გამოსახული, როცა ჩერნობილის ატომური რეაქტორი აფეთქდა და დღესდღეობითაც იმდენად საშიშროებას წარმოადგენს, რომ იქ სიცოცხლე ხომ არ იყო მაშინ და არ არის დღემდე, მაგრამ დღემდე ასხივებს ის იმას და ძალიან საშიშია, ურანს ასხივებს და ძალიან საშიშია ადამიანის სიცოცხლისთვის. ნახეთ, აქ კიდემ მსგავსი ერთი ტრანსპორტი, რომელიც აი ისევ მეორე დონის ტრანსპორტას მოიაზრება, მაგრამ ნახე, აქაც ენერგიას ძალიან ბევრს მოიცავს ადამიანი. ხოლო მე მინდა თქვენ წინაშე წარმოვადგინო, აი ეს კიდე გადასვლის საშუალებებია. აქ მინდა წარმოვადგინო ერთი, აი ხედავთ. აი ეს არის ტრანსპორტი, კინიგზაზე მოსიარულე ტრანსპორტი, ანუ მატარებლის ორთმავლის და აი ესეთი მისი მსგავსი ტრანსპორტია. აქ კი არის საბაგირო და აქ კი არის, აი ნახეთ, უშუალოდ მდინარეზე ბაგირით გადასვლა და ეს იყო სპეციალურ იტალიელები 56 წელს ბავშვები ასე გადადიოდნენ თურმე მდინარეზე და წარმოიდგინეთ თქვენ ეს ამ სამი ტრანსპორტით ერთდროულად გაერთიანება არასოდეს არავის არ მოსწია თავში. და პროექტი, რომელსაც მე მინდა წარმოგიდგინო თქვენ დღეს, აბსოლუტურად ამ ყველაფერს აგვარებს დედამიწაზე, არა მარტო აგვარებს ისა დღევანდელი დღე, ხვალინდელი დღე და ჩვენი მომავალი. და ის არის იმდენად ეკონომიური და ეკოლოგიური, თვითონ ვიზუალურადაც იმდენად განსხვავდება ასტროფიზიკისა და თვითონაც ხდებით. ხედავთ, აი არ გეუბნოთ, რომ ეს არის ფოტო შოპი. ეს არის ნამდვილ რეალობაში გადაღებული, ეს არის მარინა გორკაში გადაღებული სურათი და ეს ნამდვილად არსებობს ესეთი ტრანსპორტი. ეხლა იმისათვის, რომ აი ნახეთ, რა პრობლემებს აგვარებს დედამიწაზე, ეხლა SkyWay-ის ტრანსპორტი. ნახეთ, აი აქ რომ გზა გავიდეს, აქ ზიანდება ფლორა და ფაუნა. ანუ ეს ადგილი უნდა შეიცვალოს მიწით, ეს თა მოიცვლეს და თავისთავად აქ გადამფრენი ფრინველები იქნებიან მდინარეებში და სხვებში. თევზები და აი ცხოველები აბსოლუტურად ისინი ნადგურდებიან და ამას თავისთავად კიდე სჭირდება ძალიან დიდი ფინანსები, ეკონომიკური თვალსაზრისითაც ძალიან ძვირადღირებულია, ეკოლოგიური თვალსაზრისითაც არ არის უსაფრთხო, მაგრამ აი SkyWay-ის ტრანსპორტი თავაზობთ დღესდღეობის სამყაროს თავაზობს დიდ გამოსავალს, მას არ სჭირდება ამის ყველაფრის წერტილიდან დეტექტორში გადაადგილების დროს არ სჭირდება ის, რასაც ხან ჩამოთვალე, ყველა ადგილზე ხდება მისი მონტაჟირება, ძალიან იაფია, ძალიან სწრაფად ხდება მისი აგება, ხიდები, სადაც მოძრაობს ტრანსპორტი, ძალიან პატარა ადგილს იკავებს და მას სხვათაშორის ეძახიან სიმებიან ტრანსპორტს. და მას აი გიტარას ამსგავსებენ გიტარის სიმებს, რომელზეც მოძრაობს ტრანსპორტი. ის არის დღესდღეობით უნიკალური, ის 7 მეტრიდან 70 მეტრ სიმაღლეზე ადის და მას ხელს არ უშლის არანაირი აი ფინალობა, ასე ვთქვათ, აი ის მთა, გორი თუ ტყე, ხე და ყველაფერი ეს აბსოლუტურად მის ქვეშ ექცევა, ისე რომ არაფერს აბსოლუტურად ხელს არ უშლის და მე თვითონ ახლა წარმოგიდგენთ რა არის ეს რელსი, რაზეც მოძრაობს ეს ჩვენი SkyWay-ის ტრანსპორტი. და აი წარმოგიდგენთ, ეს არის ფოლადი, სპეციალური ფოლადი ლითონი, რომელშიც ჩასმულია ელასტური ბეტონი და ეს არის ტუნები, რომელზეც აბსოლუტურად ეს აუცილებელი, ესე იგი უმაღლეს ტექნოლოგიებზე აბსოლუტურად აწყობილი ამ ტრანსპორტში ყველაფერი თანამედროვე ტექნოლოგიებით. და აი ამ რელსზე მოძრაობს თვითონ ტრანსპორტი. და გვაქვს სამი სახის გზა. ეს არის დრეკადი, ხისტი, ნახევარხისტი და დრეკადი. დრეკადი, ხისტი და ნახევარხისტი ტრანსპორტი. აი აქ ანკერები აქვს ამას და ანკერებზე მზის ბატარეებია დამაგრებული. ფოთაშორის იკვებება ელექტროენერგიით, რა თქმა უნდა, მაგრამ მოიხმარს ძალიან მცირე რაოდენობით და დამატებით ძლიერდება ელექტროენერგია. მზის ელექტროენერგიით. ამიტომ ის ძალიან ეკონომიურია, ამავე დროს ეკოლოგიურია, თვითონაც ხდებით, რომ როგორ ტრანსპორტთან აქვს საქმე და ადგილ მდებარეობითაც, სადაც უნდა აშენდეს, ძალიან პატარა ადგილს იკავებს. ხედავთ თქვენ ახლა დიდი ხიდია და ამ ხიდის აგებასაც თქვენიც რამდენი
სასჭირდებოდა და ხედავთ ამ ხიდს, აი ამ დიდ ხიდს და ამ SkyWay-ის ტრანსპორტის ხიდს. ერთი საერთო მხოლოდ აი ეს ტუნები აქვს. თითქმის გაანან ერთმანეთს, მაგრამ თვითონ ამისი შემადგენლობა, რა თქმა უნდა, იმ ტუნებისგან განსხვავდება, რა თქმა უნდა. ეს არის უშუალოდ ტრანსპორტის გზა, რომელზეც მოძრაობს, ეს არის გადასაადგილებელი ტრანსპორტო საშუალება, მას გააჩნია ეს არის თანამედროვე ტრანსპორტი, ეს არის მეორე დონის, ანუ მიწიდან აწეული სიმაღლეზე ტრანსპორტი, ის არის ელექტროენერგიაზე და ამავე დროს გაძლიერებულია მზის ენერგიით, ის არის ეკოლოგიურად სუფთა, იჭერს ძალიან პატარა ადგილს დედამიწაზე, მისი მონტაჟირება არის ძალიან მარტივი და ძალიან ცოტა დროში ხდება მისი მონტაჟირება. აი ახლა გაჩვენებთ, ეს არის მარინაბორკაში გადაღებული ტრანსპორტის ერთ-ერთი სურათი და ახლა გაჩვენებთ, როგორი განსხვავებულია ის თან ამავე დროს ავტოპილოტზე, ის ავტომატურად იმართება და არ აყავს მას მძღოლი და ის იმართება ავტომატურად და ამი წამზე მიდის, ასე ვთქვათ, ეს ვაგონები იმდენად სწრაფად ხდება ამათი გადაადგილება. ეს არის საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, ეს არის თვითონ ქალაქში მომოდრავე ტრანსპორტი, ეს არის ამავე დროს ტურისტგადამზიდი ტრანსპორტი და ახლა წარმოგიდგენთ უშუალოდ აი რელსი წეფანე გაჩვენებთ, მაგრამ უშუალოდ რელსზე მოძრავი თვითონ თვლები, ანუ მორბლები და წარმოიდგინეთ აქ როგორი განსხვავებულია. დღეს არის უნიკალური შემოთავაზება და კონკურენტი არ ახლავს მას, უკონკურენტოა, იმიტომ რომ ასეთი სამოძრაო სისტემა ჯერ არც ტრანსპორტს არ გააჩნია. ხედავთ თქვენ, აი ეს არის თვალი, და ესაც თვალია, რომელიც გვერდიდან იცავს უშუალოდ მასზე დამაგრებულ ტრანსპორტს და მოძრაობის დროს გამორიცხული აბსოლუტურად რელსიდან გადასვლა და საავარიო სიტუაციები და აი ეს არის თვალი, რომელშიც განთავსებულია უშუალოდ მოტორი, რითაც მოძრაობს საერთო ტრანსპორტი. აი მოტორი პოლისოა წერია კიდევაც. და აი ზუსტად აქ არის ეს მოტორი ჩასმული და მინდა აქვე აღნიშნო, რომ მსგავსი მოტორი არსებობდა პირველად რუსეთ თურმე მთვარეზე, პირველი კაფსულა წაიღეს და იმ კაფსულას ჰქონდა ძალიან ესეთი მოტორი მსგავსი და მაგრამ ის იყო ძალიან დიდი მოცულობის, ესე იგი ამ კაფსულას რამოდენიმეჯერ აღემატებოდა თურმე და ესეთი მოტორი ჯერ არავის არ აქვს. აი მე თქვენ გაჩვენებთ ახლა გერმანიაში, როცა წარადგინეს გამოფენაზე ეს მოტორი, ესე განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა, იმიტომ რომ იყო ძალიან საქართველოს გუნდიდან იყო წარმომადგენლები ხალხაშორის უშუალოდ თვითმფრინავები ამისა და უშუალოდ ნახეს იმ ადამიანმა და ხედავდნენ როგორი ყურადღება იყო ამ მოტორის მიმართ განსაკუთრებული ადამიანებისა, რომლებიც ხედავდნენ რომ იქ სადაც ეს გამოიფინა სხვა მოტორებიც იყო და განსაკუთრებულად დიდი იყო ის მოტორები და წარმოგიდგენთ ეს მინიატურული ფალში ემარდება და ტრასის პასუხი ძალიან დიდ ზანვითარებს. ახლა მე თქვენ გაჩვენებთ აქ, როცა ტრანსპორტი, პირველი დონის ტრანსპორტი, როცა მოძრაობს მიწაზე, ანუ ძირს თავის გზავალ გზაზე, მას აქვს დინამიკა, ანუ ისა აქვს ჰაერის წინააღმდეგობა აქვს და ხედავთ თქვენ აქ ამის დინამიკა, ნახეთ ქარის წინააღმდეგობა, როცა მოძრაობს მანქანა, ესე იგი მას ქარის წინააღმდეგობის ძალა აქვს და გაჩვენებთ მე თქვენ ახლა ტრანსპორტ აეროდინამიკა როგორი განსხვავებულია ჩვეულებრივ ძვანდელ ტრანსპორტსა და ჩვენს ტრანსპორტს შორის. ნახეთ, აი აქ კოეფიციენტი რამხელა და აქ კოეფიციენტი რადაბალია. თან ამავე დროს ნახეთ ფორმასაც, როგორი ფორმა გაიქ ამახვილებული, რომელიც კვეთს უშუალოდ ჰაერს და ეს წინააღმდეგობა ძალიან დაბალია. მე თქვენ გაჩვენებთ ახლა ტრანსპორტს უშუალოდ, აი ეს არის ბერლინში 2018 წელს გადაღებული ვაგეგუნოთისეთ ფოტომონტაჟი, უშუალოდ წარდგენილი იყო აი ეს ტრანსპორტი ბერლინში და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, იმიტომ რომ მსგავსი ტრანსპორტი არავის არ ყავდა. თანდათან მეგობრებო, მინდა აქვე გავაკეთო პარალელი. ეს დღევანდელი კონსკაივეის ტრანსპორტი ძალიან გავს ჩაულებრივ მობილურ ტელეფონებს. აი
აი მობილურ ტელეფონებში არის iPhone-ი, smartphone-ები და gadget-ები ათასნაირი, მაგრამ ყველაზე დიდი და ძირფასი მაინც iPhone-ია, ხო? და ამას iPhone-ის ტელეფონის ასე ვთქვათ, თქოს ადარებენ ამას, იმიტომ, მაგრამ iPhone-ის ტელეფონმა ძალიან დიდი დრო დროში განავითარა, ეს ყველაფერი ძალიან დიდი დრო მოაძღვა და პროექტი Skywai შეიქმნა 2014 წელს და ამ 7 წლის მანძილზე მან გიგანტური ნაბიჯები გააკეთა. და ხედავთ დღესდღეობით 7 წელი ეს ტრანსპორტის ისტორიაში საოცრად დიდი გიგანტური ნაბიჯებია, პრო. ასეთი რაღაცა ჯერ არ ყოფილა და ამ პერიოდის მანძილზე Skywai-ს არ აქვს მხოლოდ ერთი ტრანსპორტი, მას 14-მდე ტრანსპორტი აქვს უკვე და ეს ტრანსპორტი უკვე ისეთი ტრანსპორტია, რომ მოქმედი ტრანსპორტია. აი ნახეთ, არის 14-კაციანი, 6-კაციანი, ამითარებს 100-დან 500 კილომეტრამდე სიჩქარეს. და ანუ დღეს ახლა გავაკეთე პრეზიუმებს, რას აგვარებს Skywai-ს ტრანსპორტი. ანუ არის გადატვირთული გზები ხელს არ უშლის. ანუ აგვარებს ამ პრობლემას. ესე იგი, არ გამორიცხულია აბსოლუტურად უსაფრთხოების მაღალი დონე აქვს, დაბინძურება გამორიცხულია აბსოლუტურად და ძალიან ცოტა ელექტროენერგიას მოიხმარს. ახლა გაჩვენებთ აი სკალას, სადაც თვალნაკლებ ჩანს აბსოლუტურად. როგორ არის თანხები აი ამ მოცემულობაში, რა ნაკლებად ღირებულებადი, ანუ ღირებულებადი როგორ გაგებით, ესე იგი ძალიან ცოტა ფინანსი სჭირდება ამ ტრანსპორტის შექმნას, ვიდრე დანარჩენი სხვა ტრანსპორტები. დღევანდელი მოქმედ ტრანსპორტზე მაქვს საუბარი, ეს არის ჩაულებრივი მატარებლები, ავტობუსები, დიდი ესეთი გადამზიდი ტრანსპორტი, გადამზიდი მანქანები და ექსპლუატაციას საექსპლუატაციო დანახარჯით ძალიან პატარა. ანუ მოიხმარს კიდე ძალიან ცოტა ელექტრიას და ეს ესე იგი ეკონომიურია ძალიან, ასე ვთქვათ, აი თვითფრინავთან მატარებელზე და სხვა ტრანსპორტთან მიმართებაში. და ხედავთ, აი როგორი მაღალია ესე იგი განვითარება, როგორი მაღალ განვითარებულია ეს ტრანსპორტი. დანარჩენი სკალების სკალას თქვენ ხედავთ თანაკი, როგორ რამ ხელა განსხვავებაა ჩვენს ტრანსპორტსა და დანარჩენ არსებულ დღევანდელ ტრანსპორტს შორის. ახლა მინდა აღნიშნო ისიც, რომ აი ხედავთ კიდევ იგივე, ახლა მინდა აღნიშნო ისიც, რომ რელსებზე, რომელზეც მოძრაობს ეს Skywai-ს ტრანსპორტი, კინა ბეტონისა ნიშნე, მაგრამ ნახეთ, ის უძლებს 100 წელიწადის გარანტია აქვს. 100 წელს უძლებს ჩვეულებრივი სატრანსპორტო გზები. გინდა აიღეთ ბეტონის საფარით დაფარული, გინდა აიღეთ ეს კინის რელსები. ყველა 50 წელიწადში მას სჭირდება ხელახალი განახლება, შეცვლა, შეკეთება და ეს ტრანსპორტი კიდე დღესდღეობით 100%-იან გარანტიას იძლევა თავისი აი სატრანსპორტო გზები. ანუ ეს არის სატრანსპორტო საშუალება თავისი ინფრასტრუქტურით. განვიხილეთ კიდევ ერთხელ. ხედავთ თქვენ, აი ამ რელსზე ნახეთ რამდენად ეკონომიურია. ამ რელსზე მოძრაობს ორი ტრანსპორტი. ხედავთ, ეს ძალიან სწრაფად ჩქაროსნული და შემდეგ ჩვეულებრივ ესეთი ჩქარი ტრანსპორტია, მაგრამ ამასთან შედარებით ძალიან არ არის ესეთი სწრაფი, იმიტომ რომ ეს 500 კილომეტრამდე საათში წარმოიდგინეთ, როგორი სწრაფი ტრანსპორტი. და აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით. და ახლა მეტყვით წარმოგიდგენთ კომპანიის ატროს, ასე ვთქვათ, ამ პროექტის სულისჩამდგმელს, ავტორს, პროფესორს, მეცნიერებათა აკადემიის დოქტორს და კაცი, რომელიც ამ წელს არის ლეგენდა აბსოლუტურად, შემიძლია თქვა ამაზე, ამ ადამიანზე ეს სიტყვები ნამდვილად მიესადაგება, იმიტომ რომ ადამიანმა, რომელმაც 40 წელი მოანდომა ამ პროექტის შექმნას და ხედავთ აქ როგორი ტრანსპორტის შექმნა, ის მისი სიცოცხლის მანძილზე მუშაობდა სხვათაშორის კოსმონავტიკაში, მას ძალიან ბევრი პროექტი აქვს შექმნილი. თუ ვისაც დაგაინტერესებს, უშუალოდ ბატონი ანატოლი იუნეცკის
ისტორია. თქვენ შეგიძლიათ აი იუნესკი ზე ნახოთ მის გვერდზე და იქ ყველანაირი თავის ბიოგრაფიკას დაწერული რა პროექტები შეუქმნა მას მის სოფლის მასაზე აბსოლუტურად ყველაფერი გამოქვეყნებულია. ინფორმაცია ყოველთვის დიახ, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ნახოთ, მოიძიოთ და გაეცნოთ ამ ისტორიას. და თავგანაც ხედავთ ადამიანი ძალიან ახალგაზრდა იყო 40 წლის უკანა დღესდღეობით, უფრო ჭარმაგი ადამიანი ხედავთ თქვენ თვითონაც და ადამიანი რომელიც ორიენტირებულია ეკოლოგიაზე და რატო? მე ხან ვახსენე რომ თვითონ წარმოშობით ბატონი ანატოლი უნესკი ბელორუსიიდან არის. და როცა ჩერნობილის ატომური აფეთქება მოხდა, ის თვითონ ცხოვრობდა მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა სადაც დაიბადა და გაიზარდა და მისთვის ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია, წარმოიდგინეთ თქვენ თვითონ ადამიანმა, სადაც დაიბადები და გაიზარდები ეს ადგილი როგორი მნიშვნელოვანი ადამიანისთვის და წარმოიდგინე მისი ახალგაზრდობა იმ პერიოდს უკავშირდება და რამდენად მნიშვნელოვანია და ეს ყველაფერი გათვლილი აქვს უბრალოდ ამ პროექტში. Skyway-ის პროექტი მომავალში ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და უამრავი ჯილდო და სიგელი მიიღო მან ამერიკიდან იაპონიის ჩათვლით და სერტიფიკატი, დიპლომები და დღესდღეობით Skyway-ს აქვს აი როგორი ტრანსპორტის ენი არიან ყველა ადამიანის გადამყვანი ტრანსპორტი არის უნიბუსი, უნიკარი და აი ხედავთ ორკაციანი, ოთხკაციანი და აი რვაკაციანი და მრავალკაციანი რა ასე ვთქვათ ეს ტრანსპორტი და დღევანდელი კოვიდის დროს მეტად აქტუალურია მინდა გითხრათ ეს ტრანსპორტი იმიტომ რომ კი თქვენ ტრანსპორტში რა ხდება ეხლა კიდე კომპანიას მარტო ეს არ აქვს და არ აქვს მარტო ადამიანის და გადამყვანი ტრანსპორტი მას აქვს ამავე დროს ტვირთ გადამზიდი ტრანსპორტი და აი ესენი არიან სამივენი ტვირთ გადამზიდი ტრანსპორტები. აი ხედავთ, როცა ტვირთი გადაიზიდება, ის ხედავთ თვალნათლივ. აი ქვემოთ მოძრაობს ჩვეულებრივი ადამიანის გადამყვანი ტრანსპორტი, ზემოდან მოძრაობს ჩვეულებრივად ტვირთ გადამზიდი ტრანსპორტი. აი სულ ამებში მიიწევს ესენი ერთმანეთს. მაგრამ ნახეთ ხელს არ უშლის არანაირად მოძრაობას ერთმანეთში და გათვლილია მინიმალურამდე. და ხედავთ თქვენ თვითონ ქვემოთ ჩვეულებრივი გადადის, ის არანაირად ხელს არ უშლის არც ბუნებას, არც გზას, არც ადამიანს, არც არაფერს. აბსოლუტურად მეორე დონეზე ასული და თავის საქმეს აკეთებს. ხედავთ აქ როგორ შედის ესენი არის პორტი, პორტში უშუალოდ გემებში შედის ტრანსპორტი და ტვირთი გადააქვს ისე. წარმოიდგინეთ თქვენ ეს ტრანსპორტი რამდენად იაფად უჯდება აი ტვირთის გადაზიდვის კომპანიებს ეს არის აბსოლუტურად საჩუქარი ასე ვთქვა იმათთვის იმდენად ნაკლებ ხარჯიანია აი ჩვეულებრივი ეს Skyway-ის ტრანსპორტია კიდე მეთქენ გაჩვენებთ აი ეს იყო ბერლინში როცა გამოფენა მოხდა ხან აღნიშნე კიდეს აი ზუსტად ეს ტრანსპორტის ჯარისმული იყო წარდგენილი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა თანამედროვეა ვიზუალურადაც და ტექნოლოგიებითაც და აღჭურვილობითა ყველაფრით. იგი თქვენ გაჩვენებთ ხო ზუსტად აი ამ დიპლომებს და სერტიფიკატებს 80-მდე სერტიფიკატი აქვს მიღებული სხვადასხვა ქვეყანაში პროექტს. რა თქმა უნდა, ახლა დიდ პროექტს ერთი ადამიანი ვერ შეძლებდა ახლა პროექტის განხორციელებას და განვითარებას. ამიტომ ანატოლი იუნესკი მარინა გორკაში მისგან ახოს შეიძინა ადგილი გაჩვენეთ ახლა ეს იყო სამხედრო პოლიგონი და ტრანსპორტი რომელსაც თქვენ მეთქენ გაჩვენეთ ეს არის ტრანსპორტი რომელიც მოძრაობს და მას ჭირდება გამოცდა ამ გამოცდისთვის საჭირო იყო ტერიტორია და ახლა ალბათ ვიღაცას გაუშვება იმისი შეკითხვა რატომ ამდა მაინც მინსკში როცა რომ კომპანია დარეგისტრირებულია ინგლისში და რესტში და ინგლისშია ყველანაირად ამის ოფიციალური დოკუმენტაცია ყველაფერი და თვითონაც აი ეს ნუ ამას თანდათან აღიხსნით ბოლოში როცა ჩავალ და აი ხედავთ მაგრამ მინსკში და საერთოდ ბელარუსიაში მიწა შედარებით იაფა შეიძინა ამ ადამიანმა და ამიტომ გადაწყვიტა აქ მოეწყო აი ეს საგამოფენო არ
დაინა, ასე ვთქვა. და მან განაცხადა, რომ 2016 წელს ის ასე უნდა ყოფილიყო. 2014 წელს არის აი ეს აბსოლუტურად გატყავებული ადგილი. და ახლა გაჩვენებ 2016 წელს, აი ზუსტად მან, არა ეს 2016 წელია, 2016 ის იყო ხან რო გაჩვენეს, ეს უკვე წარმოიდგინე და სამ წელიწადში საერთოდ აი 2015 წელს ის ადგილი საერთოდ ვერიცნობდით რა და ინვესტორები როცა ჩავიდნენ მათზე გაოცებული დარჩნენ ის ინვესტორები ვინც პირველად ანატოლი ნუნეცკის მხოლოდ სიტყვას ენდნენ და მას გაყვნენ ეს ადამიანები და შეიქმნენ გუნდად და მის გვერდით იდგნენ ყველანაირად აი იმათმა ეს ადგილი რო იქ ნახეს ხო საოცრად გაკვირვებული დარჩნენ და დამერწმუნებული თქვენ ალბათ იმის შემდეგ რაც თქვენ გაჩვენეთ და ეხლა ეს ბოლო სლაიდი რაც იყო და დამეთანხმებით რომ ძალიან დიდი განსხვავება გახდა კატასტროფული განსხვავება. აი შემდეგ ბატონი იუნესკი დაარსა საკონსტრუქტორო ბიურო, აგო საკონსტრუქტორო ბიურები და დღეს რამოდენიმე ოფისია სხვადასხვა ადგილზე სხვადასხვა ქალაქში და დაიწყო მან კადრების გადამზადება, დაიწყო მოწვევა აი მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების და დაიწყო ამ მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების გადამზადება. იმიტომ რომ ინჟინერია ვინც იცის და განსაკუთრებით მანქანათმშენებლის ინჟინერია, ის სხვა რელსებზე იყო და ეს აბსოლუტურად სხვა სიტყვა, ამიტომ აქ შეხვდებოდა კაცის გადამზადება და თავისთავად ამისი ყველაფრის თვითონ დაიწყო ამ ჩაუყარა საფუძველი ამას ყველაფერს და ადამიანები წესდროებით სხვადასხვა მინდა კიდე გითხრათ კიდე ასე აღნიშნო, ვისაც დღესდღეობითაც აქვს ადამიანებს იმის შესაძლებლობა, თუ იმე თვლის თავს ეს მაღალ კვალიფიცირებულია, მას შეიძლება გააგზავნოს CV ამ კომპანიაში და იქ უკვე ის გაივლის ალბათ ტესტირებას და თუ ჩათვლია რომ ეს იმ დონის პრობლემი იმ ისეთ მაღალი დონის კვალიფიკაციური სპეციალისტი, მას შეიძლება კიდე ის მას აიყვანონ აუცილებლად სამსახურში. აი ხედავთ თქვენ როგორ ხდება ამ კონტექსტის გადამზადება, სხვათაშორის დაიბეჭდა უამრავი წიგნი და უკვე უნივერსიტეტებში ხდება საინჟინრო სპეციალობებზე და ფაკულტეტებზე უკვე ახალი გადამზადება სტუდენტების, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სხვა ახალი თაობის ტრანსპორტია, როგორც ახალი თაობა ტელეფონებში, აი ის არის ეს ახალი თაობა ტრანსპორტში. აი ხედავთ მან აშენა ქარხნები, სადაც დაიწყო უშუალოდ ამ ტრანსპორტის შექმნა. და ხედავთ თავად თქვენ, აგერ ეს კვალიფიციური თანამშრომლები როგორ მუშაობენ. მარინა გორკაში გაჩვენებთ ახლა. აი ზუსტად ეს მარინა გორკაში 2019 წელს, როცა მთელი ინვესტორების წარმომადგენლები ჩაბრძანდნენ მარინა გორკაში, ხალხი გაოცებას ვერ ფარავდა, იმიტომ რომ სად გაიხედა და აღარცულა ადამიანებს ეგონათ, რომ სხვა პლანეტაზე აღმოჩნდნენ აბსოლუტურად იმდენად დღევანდელი თანამედროვე ტრანსპორტის, ჩვეულებრივი ტრანსპორტისგან იმდენად განსხვავებულია ეს ტრანსპორტი. თუ კიდე გაჩვენებთ რამოდენიმეს, აი თქვენ თვალნაკით რო უნდა ინახოთ, ეს ლოკაციანია, ეს ეს არის წვეთგადამზიდი, აი ეს კიდე რამოდენიმე ლოკაციანია, ზემოდან კიდე ეს ჩქაროსნული დადის და ეს დაახლო და ტრანსპორტი ყველა მხრით რამოდენიმე გზაა გაკეთებული და პირველი ცდა ამ ტრანსპორტზე ზუსტად აქ გაიაროს ამ მარინა გორკაში. ეხლა მე გეტყვით, რომ აი 2018 წელს ძალიან დიდი დაინტერესება წამოვიდა ასე ვთქვათ ემირატებიდან და იქ სადაც შარში არის განთავსებული ამერიკული უნივერსიტეტები, ზუსტად პრინცმა, ანუ შეიხმა გადაწყვიტა ამ ქვეყნის შეიხმა, რომ მას ეს ტრანსპორტი აეგო კომპანიას დართონება, რომ აეგო ეს ტრანსპორტი შარში. და ნახეთ, ეს დაიწყო 2018 წელს და 2019 წელში უკვე არსებობდა გზა ჩვეულებრივ. წარმოიდგინეთ თქვენ, მეგობრებო, როცა პანდემია იყო და 2020 წელს ჩაიკეტა ყველაფერი. აბსოლუტურად ქვეყნებთან არანაირი ურთიერთობა არ იყო, აქ მუშაობა არ შეჩერებულა. ის, რა თქმა უნდა, დუბაისთან შარში გზ
და ჩაიკეტა, მაგრამ მიხო მიხო. ეს ყველაფერი ჩატანილი, აი ადგილზე ადამიანები არ შეჩერებულა. მშენებლობა ჩვეულებრივად მიდიოდა. დღესდღეობით უკვე დაიწყო ქარხნების მშენებლობა, იმიტომ რომ დუბაის ან მრავალმხრივი კონტრაქტები გაფორმდა, სხვადასხვა სახის კონტრაქტები და არის უშუალოდ დუბაიში ახალი გზის გაყვანის კონტრაქტი და მუშაობა ძალიან დიდი ჩქარი ტალღით მიდის. უკვე ტრანსპორტი მოძრაობს, დაიწყო ადამიანების გადაყვანა ამ ტრანსპორტმა, ანუ რეალიზაციაში გაეშვა უკვე. იქ გაშენდა მრავალი გზები, ტვირთ გადამზიდა, ტვირთის გადაზიდვაზე ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა, იმიტომ რომ მოგიხსენება თქვენ ნავთობის ქვეყანა, ავთობის ქვეყანა ეს ქვეყანა და არის ისეთი ადგილები, სადაც მაღალმთიანი, სადაც არ უდგებოდა რანაირი ტრანსპორტი და სიამოვნებელი გააჩნდა ამ ქვეყანას და უჭირდა ამის რეალიზება, ზუსტად გადაწყვიტა, რომ იქ ახალი გზები გაეყვანა და გაეკეთებინა ამ ჩვენი SkyWay-ის ტრანსპორტის და გადაწყვიტა ამავე დროს, რომ მილიონ ნახევრიანი ცალკე ქალაქი აეშენებინა, სადაც მხოლოდ ასეთი ტრანსპორტი იმდიდა. და აი მომავლის ტრანსპორტი, ხედავთ თქვენ, აი ეს არის, არ გეკონოთ თქვენ ახლა რაღაც ფოტომონტაჟებია, ესენი, აი რეალურად არსებული, აი ეს შარჟიდან გადაღებული სურათებია და რეალურად არსებობს ასეთი რაღაცები, ასეთი ტრანსპორტი. ეხლა მე მინდა თქვენი ყურადღება მეტად მნიშვნელოვან საკითხზე გავამახვილო. როცა ბატონ ანატოლი იუნესკის ეს პროექტი შეიმუშავა და გადაწყვიტა მის რეალიზება, მან ეს პროექტი 15 ეტაპად დაყო. ანუ 2014 წლიდან დღემდე ეს არის 15 ეტაპად დაყოფილი. ჩვენ ვართ ახლა მე-14 ეტაპის ბოლო ეტაპზე გადავედით უკვე და წინ მხოლოდ ერთი ეტაპი დაგვრჩა. წარმოიდგინეთ, 7 წელი არ არის ტრანსპორტის ისტორიაში დიდი დრო, მაგრამ ადამიანები ვინც 2014 წელს მოვიდნენ, რამდენად დიდი მოლოდინი ჰქონდა, ვიდრე დღეს მოსული ადამიანები. და ახლა თქვენ კომპანია ძალიან ძალიან ესეთი ჰუმანური, ასე ვთქვა, და ადამიანების მიმართ ძალიან დიდი პროგრამები აქვს ჩადებული შიგნით. და ხედავთ, გეტყვით ახლავე, კომპანია თავისი 32% წილისა გამოიტანა საზოგადოებაში. და რატომ მოხდა ეს? ამას ჰქონდა ძალიან ბევრი მიზეზი, ასე ვთქვა. იმიტომ რომ 32% იმიტომ გამოიტანა, რომ ეს იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტი, აუცილებლად საზოგადოებას უნდა მიიღო ამ ტრანსპორტში მონაწილეობა. მეორე ის, რომ ტრანსპორტი აბსოლუტურად დაცული იქნებოდა იმით, რომ მას ამდენი მფლობელი ეყოლებოდა და ის არ იქნებოდა არაღმოჩენილი, არ იქნებოდა მხოლოდ ერთი ადამიანის ხელში, რომელზეც შეიძლებოდა ძალიან მარტივად თავდასხმები მომხდარიყო და თავისთავად ეს პროექტი ჩაძირულიყო. თუმცა ამით თელობაც ჰქონდა ბატონი ანატოლი იუნესკის და ამიტომ ეს პროექტი ამის გულისთვის მოხდა ჩვენაერ ადამიანების ხელში. და დღესდღეობით მართალი გითხრა, მეპირადად დიდ მადლობას ვუხადებ იმ ადამიანებს, ვინც მეს პროექტი მოიტანა ჩემამდე. ისინი ჩემ მეგობრები არიან, ერთ დროს ერთ ჩვენ წარსწორებაში ერთ საქმეში ვმუშაობთ, მე ისინი მოხდნენ ამ პროექტში და მე გამაგებინ ეს პროექტი. მართალი გითხრა, არც დაუფიქრებია, რომ გადავხედე მის მასშტაბებს, სანაც გითხარით, რომ მე ერთი სპეციალური ინჟინერი გახლავარ და რო შევხედე რას თანქონა საქმე, ბევრიც არც მიფიქრია. და ბევრიც არც მიფიქრია და ძალიან მალე მივიღე გადაწყვეტილება. მე არა ვარ განსაკუთრებული გითხარით, მე ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ვარ, როგორც დანარჩენი სხვები და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები. ამ კომპანიას მოთხოვნა 250 ქვეყანაზე მეტი ქვეყანაში აქვს უკვე მოთხოვნა და წარმოიდგინეთ, ძალიან ბევრი ინვესტორი ყავს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. დღესდღეობით კომპანია 15 ეტაპზე, 14 ეტაპის ბოლოს გადავედით უკვე და წარმოიდგინეთ, ერთი ეტაპი დაგვრჩა მხოლოდ. ერთ-ერთი ეტაპი გითხრეს, რომ შეიძლება 2 წელზე მეტსაც არ გაგრძელდეს და შეიძლება არც გაგრძელდეს 2 წელი, ჯერ ჩვენ ზუსტად ეს რიცხვი არ ვიცით, მაგრამ ამ ესე იგი კიდე აქვს ადამიანებს შესაძლებლობები იმისა, რომ არ დაკარგონ შანსი მომავლისა, ანუ აქციონერობა რას ნიშნავს? აქციონერობა ნიშნავს, რომ თუ
თქვენ შეისყიდით აქციას, ესე იგი უკვე თქვენ ხართ ამ ტექნოლოგიების და ამ ტრანსპორტის თანამფლობელი და აი შემდგომში, როცა 2015 ეტაპი დამთავრდება ძალიან მალე, უკვე მალევე გადავდივართ ჩვენ 15 ეტაპზე გადავართ, დამთავრდება 15 ეტაპი და ამოიწურება კომპანია გავდის საერთაშორისო ბირჟაზე, როცა 1 ერთეულის ფასი 1 დოლარი გახდება, გადის ეს უკვე მსოფლიო ბირჟაზე და წარმოიდგინეთ, თქვენ მე გაჩვენებთ ახლა პაკეტებს, რა პაკეტები აქვს კომპანიას და რა საგებელი შეგიძლია თქვენ თვითონაც თვითონ ადამიანს მოიძებნოთ საკუთარი თავისთვის. მე გაჩვენებთ ახლა პაკეტები არის სხვადასხვანაირი, უფრო ჩამოსახელებულია ყველა პაკეტი, მაგრამ აქვე აღნიშნავ იმას, რომ ეს პაკეტების რაოდენობა ძალიან შემცირდა. მე სულ 2 წელი არის პროექტიო და ამ 2 წლის მანძილზე მინდა გულახდილო ვიკითხოთ, რომ ძალიან დაპატარავდა დრო, თუ იყო კომპანიას გაჩნი ამავე დროს ძალიან შეფობი პროგრამებია ადამიანებთან მიმართებაში, თან შეუძლია ადამიანს შიგა პროცენტო განვადებითაც მოგცეთ შესაძლებლობა შეიძინოთ ეს პაკეტები და მაგრამ იყო ეს 10 თვეზე გადანაწილებული, უკვე აღარ აქვს ეს, უკვე გადანაწილდა 5 თვეზე და თანდათან პაკეტების რაოდენობა შემცირდება, ამავე დროს გაზიოდება კიდევაც. მე თქვენ გაჩვენებთ, აი მაგალითად ამიღოთ 1000 დოლარიანი პაკეტი, ნახეთ, ამ 1000 დოლარიან პაკეტს შეუძლია შეგძინოთ 33000, ანუ 33000 ერთეული, მე იქთან ემატება ბონუსიც კიდე საჩუქრად და წარმოიდგინეთ თქვენ 1000-ში 33000 აიღებთ. თქვენ ახლა გააკეთეთ შედარება ამას დღესდღეობით, კიდევ არის ამის შესაძლებლობა, მეგობრებო, და რაღაც დღესდღეობით მოგვეცა კიდე და გვაქვს ამის შესაძლებლობა, ნუ დავკარგავთ ადამიანებს ამის შესაძლებლობას. მე თუ მოვხდი ამ პროექტში და მე კმაყოფილი ვარ, რომ შევიძინე, ამავე დროს მინდა, რომ ჩემნაირად ხებმაც შეიძინო და მომავლის იმედით სიმართლეს გაუჩნდეთ, იმიტომ რომ არა მარტო თქვენ მფლობელები ხართ ამისი, არამედ მე დროს თქვენ დივიდენდებით დაგერით ხებათ, როცა ეს კომპანია უკვე სულ მოგებაზე გადადის, იმის შესაბამისად, ვისაც რამდენი ფასიანი პაკეტი გეკნება შეძენილი, იმის შესაბამისი დივიდენდები დაგერიცხებათ. და ალბათ ეს უცხო არ არის და ვინც იცის, რაც არის ბიზნესში დივიდენდები, დამეთახმება, რომ ეს ყველაზე და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია დღესდღეობით და მეგობრებო, დაუკარგავთ ნურს თქვენ თავს ამის შესაძლებლობას და ნურს სხვებსაც. ახლა მინდა აღნიშნო კიდე, რომ ზოგიერთს ეშლება კიდევაც, ეს არ არის მეგობრებო ქსელური ბიზნესი და რაღაც ისეთები, ზოგიერთს რომ გონია ეს არის კომპანია, რომელიც თავის აქციებს ხედის დღესდღეობით ფასდაკლებულად, იმის გულისთვის რომ შესაძლებლობა მოხდეს, თორე თქვენ კი გაჩვენეთ როგორი დიდი ნაბიჯებით მიდის და როგორი სწრაფია და ვინც მოახერხებს ამ ნავში ჯაჯდომას, თავისთავად ის მოგებული იქნება, ხო? ამიტომ დღესდღეობით გეთავაზებათ და თქვენ თვითონ გადახედეთ ამ ყველაფერს კომპანიაში. აქ არავინ არასოდეს არაფერს არავის დაგაძალებს, ერთხელ გეტყვიან და დამთავრდა და всё, ერთხელ. და ამიტომ თქვენაც გაითვალისწინეთ ეს. ეხლა მეგობრებო, ამ ძირფასი ინფორმაციის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ჩემი დრო მოიწურა, ამიტომ სამწუხაროდ მე არ შემიძლია დეტალებში ჩაუღრმავდე და ყველას ყველაფერი აღვიხსნა. ამიტომ თქვენ დაუკავშირდით იმ ადამიანებს, ვინც დაპატიჟათ ამ პროექტში, ვინცაც თქვენთვის უნდოდა ეს პროექტი ნამდვილად და დაგეთახმებით იმ ადამიანს, რომ მას ნამდვილად სიკეთე უნდა და დაუკონტაქტით იმას და ჩვენ გვაქვს შემდგომში უკვე კითხვა პასუხის რეჟიმში კიდევ პრეზენტაციები და აი შეგვიძლია მოგახვედროთ და უშუალოდ თქვენ გეკნებათ უკვე თქვენი კითხვა პასუხზე ყველანაირი პასუხის გაცემაში, იმიტომ იქ არიან ადამიანები, მაღალ პროფესიონალები, რომლებმაც ძალიან კარგად იციან ყველაფერი და ისინი გაცემენ ამაზე ყველაფერზე პასუხს. დღეს
მოგესწრებით ჩემი პრეზენტაცია, ამით შემოიფარგლა. დიდ მადლობას გირთით, რომ იყავით ჩემთან ერთად, იყავით SkyWay-თან ერთად, კომპანია SkyWay-თან ერთად. მადლობთ მომავალ შეხვედრამდე.